უკანასკნელი წლების განმავლობაში განათლების სისტემა ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მიმართულებად სახელდება. თუმცა გასულ ორ შაბათს სამინისტროში დაწყებულმა პროცესებმა დაადასტურა, რომ ყველაფერი ისე მშვიდად არ მიდის, როგორც ხელისუფლება აცხადებს. განათლების სფეროში არსებული მდგომარეობის შესახებ მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამების მენეჯერი თამარ მოსიაშვილი. Სამომშვიდობოა თამარ, მისმენდით წეღან, საუბრობდი რაღაც ტენდენციებზე. მე არა ვარ სპეციალისტი, ეს ჩემი თვალით დანახული რეალობაა. თქვენ როგორ სპეციალისტი თუ ხედავთ ამ ტენდენციას, რომ განათლების სამინისტრო თანდათან პოლიციას ემსგავსება? გეთანხმებით, ერთადერთი რაც შემიძლია თქვა დარწმუნებით, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკულად ორი წელია ამ პროცესებს ვიკვლევთ, გახლავთ ის, რომ განათლების სისტემა გახდა ჩაკეტილი, ძალიან ჩაკეტილი, დახურული, გაიზარდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პირდაპირი კონტროლი და სისტემა გაივსო არაპროფესიონალური კადრებით, რომლებიც განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მოიყვანა სასჯელ აღსრულების სამინისტროდან, არჩევნების გამოცდილების მქონე პირებით არის დაკომპლექტებული და ისიც მინდა გითხრათ, რომ პოლიციის აკადემიიდან კადრების გადმოყვანა ახლა არ დაწყებულა. 2010 წელს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორის მოადგილედ სწორედ პოლიციის აკადემიის კადრი დაინიშნა, რომელიც დღესაც მუშაობს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში. Ну, მოკლედ შევაჯამოთ, ისაც თქვენ ზანდით, ჩაკეტილობა და ბევრი პოლიციელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ახასიათებს, ვიდრე განათლების სამინისტროს. Ну, გასაგებია, შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს რაღაცა თავის საიდუმლოებები, ყოველ შემთხვევაში ასახსნიან განათლების სამინისტროს შემთხვევაში, რატომ იკეტება განათლების სამინისტრო? ეს ყოველ საუბარი არის საკითხზე, რომელიც ყველას ეხება, ეს. მოგეხსენებათ, რომ საერთოდ საგანმანათლებლო სფერო არის ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქის ინტერესის საგანი. და მინდა გითხრათ, რომ თუნდაც სკოლების რაოდენობა 2100 საჯარო სკოლაა საქართველოში, რომელიც ფუნქციონირებს მთელ ქვეყანაში, ჩვენი მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ბატონი შაშკინის მიერ სკოლების ასე უპრეცედენტოდ უსამართლოდ დახურვა და იზოლაცია საზოგადოებისაგან ერთადერთ მიზანს ემსახურება, ის სკოლებში დასაქმებულ ადამიანებს და მოსწავლეების შობლებს განიხილავს, როგორც ასე ვთქვათ, პირდაპირ ვიტყვის სააკაშვილის ელექტორატს. სხვანაირ ახსნას მე ამ ფაქტს ვერ ვუძებნი, რადგან დაახლოებით ორი წელია ჩვენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ვცდილობთ, სამინისტროსგან ვცდილობთ მოვიპოვოთ ინფორმაცია, ვუგზავნით წერილებს სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ მათგან პრაქტიკულად ვერ ვიღებთ პასუხს. ანუ ეს ტენდენცია დაიწყო შაშკინის მოსვლის შემდეგ, რამდენადაც მე ხვდები, იმიტომ რომ თავიდან მე ვერ შევაფასებ იმ რეფორმების წარმატებას, მაგრამ იყო საუბარი, თქვა, სკოლებში სამეთვალყურეო საბჭოების არჩევაზე, იყო საუბარი დირექტორების შემთხვევით გადანაწილებაზე. მე მახსოვს, ლოტოტრონი თავიდან ძალიან დიდ წინამდებობას იწვევდა, მაგრამ სინამდვილეში თუ წმინდა მათემატიკურ მოდელს განვიხილავთ, ესე შემთხვევითი შერჩევის იდეალური ფორმაა ნამდვილად. შეიძლება ცოტა სასაცილო ჟღერს, როდესაც დირექტორები იღებენ რაღაც ბუშტულებს და იმერ ხსნიან და სხვა, მაგრამ ანუ იყო თავიდან თითქოს ტენდენცია ლიბერალიზაციაზე. შემდეგ უცებ მოდის შაშკინი, სკოლის დირექტორებს ისევ ნიშნავს მინისტრი. დიახ. შემოდიან მანდატურები. დიახ. მანდატურებზე მინდა ამ შემთხვევაში კითხოთ. არის საუბარი იმაზე, რომ მანდატურების შემოყვანამ გამოიღო დადებითი ეფექტი სკოლაში, შემცირდა დანაშაულების რაოდენობა. იცით, მაინც ახლა არ მინდა ძალიან ღრმად პროფესიულად ვისაუბრო, მაგრამ ვერ ავწდები ამ საუბარს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ხშირად აცხადებს, რომ ვიდეორგოლებში საკუთარი ვებგვერდის მეშვეობით, რომ თქვა, სკოლებში შემცირდა დანაშაული 80%-ით და ასე შემდეგ და ჩატარდა კვლევა. მაგრამ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ამ შემთხვევაში სამწუხაროდ საზოგადოებას ვიტყვი ამ სიტყვას ატყუებს, რადგან ასეთი კვლევა ჩვენ ვერ მოვიძიეთ და პრაქტიკულად არ ჩატარებულა. ეს არის მათ მიერ მოგონილი ციფრები, რომლითაც მანიპულირებენ, რომ გაამართლონ ყოველად გაუაზრებელი უსაფრთხო სკოლის კონცეფცია, რასაც ქვია მანდატურის ინსტიტუტი. იმიტომ რომ განათლების სპეციალისტი
ექსპერტმა, ყველა განათლების სპეციალისტმა კარგად იცის, რომ უსაფრთხო სკოლა არ არის შაშკინის მიერ დეკლარირებული, თქვათ, ღობე, მანდატური, დარაჯი და ვიდეო ზალი. Რა არის უსაფრთხო სკოლა? უსაფრთხო სკოლა არის მშვიდობიანი გარემო სკოლაში, სადაც მასწავლებელიც და მშობელიც თავს მშვიდად გრძნობს. Სადაც მოსწავლე, იმიტომ რომ ეს მასწავლებელიც და მშობელიც მშვიდად უნდა გრძნობდნენ თავს, რომ ის ბავშვები ყველაზე მთავარი რისთვისაც არსებობს საჯარო სკოლები არიან კარგად. მაგრამ როდესაც თქვენ წარმოიდგინეთ მასწავლებელი, რომელსაც ეშინია კარებთან მოყურადებული მანდატურის, რომელსაც ეშინია 5 წუთის განმავლობაში არ დააგვიანდეს გაკვეთილზე მოსწავლეთა აღრიცხვა, ასეთი შეშინებული მასწავლებლის მიერ ჩატარებული გაკვეთილი მასწავლებელი, რომლის კოლეგასაც თქვათ ათავისუფლებენ სკოლიდან პოლიტიკური ნიშნით. ქალბატონი მაია მიმინოშვილი რომ აღნიშნა, რომ ეს იყო ეს ძალიან კატასტროფულია, როდესაც პოლიტიკური ნიშნით ხდება ჩემი განთავისუფლება. ასეთი ტიპის განთავისუფლებები გაცილებით ადრე დაიწყო და საჯარო სკოლის მასწავლებლები ნაწილი მხოლოდ იმ ნიშნით არის განთავისუფლებული, რომ მისი ოჯახის წევრი წარმოადგენს რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრს. Და მისი კოლეგა, როდესაც ამ ადამიანს ათავისუფლებენ, ხმას ვერ იღებს. რატომ ვერ იღებს? იმიტომ რომ ის ძალიან კარგად იცის, რომ მასაც განთავისუფლებენ. განათლების სისტემა. თავლოჯებში ისეთ რა არის ის, რასაც თქვენ საუბრობთ, მე ეს მომისმენია. მასწავლებლები ძალიან პატივცემული და პატივსაცემი ადამიანები არიან. თუ კი მათ არ აქვს ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის გრძნობა, თუ კი მათ არ აქვს სამართლიანობის გრძნობა, თუ კი ისინი ესე მარტივად აყვნენ შაშკინის, ვანო მერაბიშვილის, მიხეილ სააკაშვილის და გოგი ახალკაცის თამაშის წესებს და დაექვემდებარენ ამას, მაშინ რა გამოდის? ჩვენ სკოლებში საერთოდ საშინელი მდგომარეობა, ჩვენ არ აქვს პედაგოგები. ახლა პედაგოგის დარქმევა ადამიანისთვის, რომელსაც არ აქვს თავისი კოლეგების მიმართ სოლიდარობის და საერთოდ ზოგადად სამართლიანობის განცდა, რას ასწავლის ის ბავშვებს? ისე ჯობია პოლიციელები იყვნენ, მაშინ ბავშვები მართლა არ იჩუბებენ მაინც. მე ვიტყვი ერთ რამეს, რომ არ შემიძლია ძალიან ცუდია, რასაც ახლა ვამბობ, იმიტომ რომ ნაწილობრივ მე თქვენ გეთანხმებით აი ამ ძალიან ძიმე შეფასებაში. მე ისე ვინდა გამიგოთ, ჩემი ოჯახის წევრების უმრავლესობა პედაგოგი იყო თავისი კარიერის განსხვავებულ ეტაპებში. და მე პედაგოგი ვიყავი 12 წლის პედაგოგიური საქმიანობის გამოცდილება მაქვს და ჩემ ცხოვრებს საუკეთესო წლები უკავშირდება ჩემს მასწავლებლობას. მაგრამ ეს საკითხი არ შეიძლება მხოლოდ პედაგოგებზე, ასე ვთქვათ, პედაგოგების პრობლემა იყოს. ჩვენ ვხედავთ გაჩუმებულ განათლების სპეციალისტებს. ჩვენ, როდესაც ბატონი შაშკინი იღებს უპრეცედენტო გადაწყვეტილებას, რომელიც განათლების სპეციალისტისთვის არის უგუნური, სიცილის მომგვრელი, შეიძლება ირონი, მაგალითად მისი უსაფრთხო სკოლა, მაგალითად მისი საატესტატო გამოცდები, რომელსაც ასე ვთქვათ, აპიარებს სახელმწიფო არხებით და ხმას არის ეს ადამიანები არიან ჩუმად. მე მიმაჩნია, რომ სწორედ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს თანამშრომლებმა, რომლებიც ჯერ კიდევ მუშაობენ პროფესიონალი კადრები, აი აქ მათ უნდა მისცენ მაგალითი მასწავლებლებს და მათ უნდა ამოიღონ ხმა და თქვან, რა ხდება ამ ქვეყანაში ცუდად. მათ უნდა აიღონ პასუხისმგებლობა შაშკინის მიერ გატარებულ რეფორმებს. მაგრამ არავინ არ იღებს თანამშრომლებს. ხო არ გამოდის, რომ ჩვენ განათლების სისტემა როგორც ასეთი უბრალოდ არ აქვს. გვაქვს რაღაცა დაკეტილი დაწესებულება, რომელსაც საჯილო აღსრულების ყოფილი მინისტრი და მისი გუნდი, რომელიც ასევე საჯილო აღსრულების სამინისტროდან მოსული და იმავე მეთოდებით მართავს, როგორც ვთქვათ, არ ვიცი, საჯილო აღსრულების ნომერ 15 დაწესებულებას. ჩვენ გვაქვს სისტემაში სრულიად გაუგებარი პროცესები. ამას ვერ დავარქმევთ ვერც რეფორმას და ვერც განათლებას. და ყველაზე მთავარი პრობლემა მე დღეს რასაც ვხედავ, არის ადამიანების დუმილი. ადამიანების დუმილი. სწორედ გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების 60 ადამიანის ეს აქცია, ვთქვათ, როდესაც მათ დატოვეს სამსახური, ჩემთვის არის სამაგალითო. თუმცა ამ 60 ადამიანმა აღმოჩნდა, რომ შენურად იცოდა, რომ შაშკინმა გასულ წელს, კი, როგორც თვითონ ამბობენ, სამსახურით მე ამ კანონმდებლობას ასე დაწვრილებით არის, უნდა იურისტი არა რომ შევაფასო. როგორც ვთქვათ, მაიამი მინოშვილი და მისი გუნდის წევრები ამ შემთხვევაში მასთან ერთად წამოსული ადამიანები ამბობენ, მათ იცოდნენ, რომ შაშკინმა უკანონოდ გასცა 600-მდე თუ 300-მდე თუ რამდენიც არის დიპლომი. ანუ ისინი ზუსტად იმ თამაშის მონაწილეები არიან. ისინი ზდუმდნენ მანამ, სანამ საქმე არ შეეხოთ მათ. ანუ ის ხალხი არაფრით უკეთესი არ არის იმაზე, ვინც ახლა დუმს. სამწუხაროდ. კი, ამიტომ ვამბობ,
დუმილის დრო ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, დამთავრებულია. Არა მხოლოდ მასწავლებლებმა, არამედ იმ ადამიანებმა, მე თვითონ მუშაობდი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში, მე თვითონ ძალიან კარგად ვიცნობ იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში, ეჭვი არ მეპარება ამ ადამიანების კომპეტენციაში, მე მიმაჩნია, რომ დღეს ამ უგუნური ეგრეთ წოდებული რეფორმების ფონზე მათი დუმილი არის ისეთივე დანაშაული, რა დანაშაულსაც ჩადის ბატონი შაშკინი, როდესაც მისი ბრძანებით ხდება მასწავლებლების გათავისუფლება. მე მიმაჩნია, რომ მათ უფრო მეტი მოეთხოვებათ. სულ სხვა საკითხზე მინდა ქალბატონთან კითხოთ, ბავშვებზე უშუალოდ. განათლების სისტემა საბოლოო ჯამში თავისთავად ყველა ასაკის ადამიანს მოიცავს, მაგრამ დავიწყოთ პირველადი განათლებით, ხო, საშუალო განათლებით. მთელი ამ რეფორმების შედეგად, მთელი ამ გადანაცვლების შედეგად რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? არის დღევანდელი სკოლა დამთავრებული ბავშვი, უფრო განათლებული, ანუ სასკოლო მომზადებული, ესე ვთქვა, სასკოლო დისციპლინებში, ვიდრე ვთქვა მე, რომელმა სკოლა 22 წლის წინ დაამთავრა, საკმაოდ კომუნიზმის რღვევის პირობებში 90 წელს, ანუ როდესაც სისტემა მართლაც მოშლილი იყო. იცის რამე ჩემზე მეტი მათემატიკაში, ფიზიკაში, ქიმიაში, ქართულში, არ ვიცი, ბევრი საგან სწავლობდით. მეტანაკლები ზარმატებით. კი ბატონო, მეც საბჭოთა კავშირის პერიოდში დავამთავრე სკოლა. საბოლოო ჯამში რეფორმების შედეგი მიზანი ეგ არის, რომ უფრო ჭკვიანი, უფრო განათლებული, უფრო მცოდნე ბავშვები მივიღოთ. მივიღეთ ეს სკოლა. ერთადერთი მაგ კითხვაზე პასუხის გაცემა შეიძლება კვლევებზე დაყრდნობით. როდესაც 2006-7 წლებში ჩატარდა კვლევა, სადაც ჩვენმა მოსწავლეებმა არ უჩვენეს კარგი შედეგები და საკმაოდ ბოლო ადგილას ვიყავით, ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ბატონმა შაშკინმა უარი თქვა საერთაშორისო კვლევებზე ში მონაწილეობაზე და პრაქტიკულად აღარ გვექნება საშუალება შევადაროთ წინ წავედით თუ არ წავედით. ბატონ შაშკინს ძალიან მოსწონს, როდესაც მანიპულირებს ციფრებით და ის ამბობს, რომ ჩაატარა კვლევა, რომ ვთქვათ ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონებში მოსწავლეების უმრავლესობა მაღალი შედეგები აჩვენა, რომ პირველი კლასიდან ინგლისურის დანერგვა, ეს არის არაჩვეულებრივი მოვლენა და მოსწავლეებს აქვთ არაჩვეულებრივი მიღწევები. ჩვენ მხოლოდ მას უნდა ვენდოთ სიტყვაზე და არა გვაქვს საშუალება, რომ ჩვენი მოსწავლეების მიღწევები განვიხილოთ საერთაშორისო კონტექსტში. ჩვენ ვიცით, რომ დღევანდელი საზოგადოება, ეს არის გლობალური საზოგადოება და მე რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია იყოს შედარებადი ზოგადად ჩემი პროფესიის ადამიანთან. და არსებობს რაღაც კრიტერიუმი, რომელსაც უნდა შეედარო. ხა თუ საკუთარ თავს ედრები, რთული გასაგებია. გასაგებია. ამიტომ ვარ ძალიან კურიოზულ სიტუაციაში. ბატონი შაშკინის წყალობით, რომელმაც უარი თქვა საერთაშორისო შეფასებაში საქართველოს მონაწილეობაზე. ძალიან ძიმე მდგომარეობა. არაპროფესიული გადაწყვეტილებაა და მინდა გითხრათ, რომ თუნდაც ამაზე მე მხოლოდ ერთი ადამიანი ვიცი, ვინც ხიად გააპროტესტა, ისიც გამოცდების ეროვნულ ცენტრში მუშაობდა, ნათია მშავანაძე, ანუ ვინც ამ სტრუქტურებში მუშაობს დღესაც, ხიად გააპროტესტა და დაგმო, ასე ვთქვათ, შაშკინის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომ საქართველოს აღარ მიიღოს მონაწილეობა საერთაშორისო კვლევებში. ჩვენ არ ვართ იზოლირებული ქვეყანა და არც არასოდეს არ ყოფილვართ იზოლირებული ქვეყანა ჩვენი ხანგრძლივი ისტორიის განმავლობაში და მე მაინც მგონია, რომ ბატონი შაშკინის ეს მცდელობები ჩვენს ქვეყანას ვერ აღმოაჩენს იზოლაციაში. ეს პრაქტიკულად არის შეუძლებელი. მისი ილუზიაა, რომ ჩვენ ვიქნებით იზოლაციაში. ვერ ვიქნებით იზოლაციაში. დიდი მადლობა, თამარ. ეს იყო სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამების მენეჯერი თამარ მოსიაშვილი საქართველოს განათლების სისტემაში არსებული მდგომარეობის ანალიზით.